მადლებენ. გაზი არ არის. ყოველდღე არჩევნებზე იძახიან მოგიყო, მოვა და როდის მო, მე აღარ ვიქნები და ეს გაზი შეიძლება არც მაშინ იყოს. უნდა მოვიტანოთ შეშა, უნდა ვიწვალოთ, იქავე უნდა დავკოტროთ. გრძელსა არ გამოგატანებენ, იმიტომ რომ რო გამოიყონო ღობე და ის რო დახერხო, როგორ შეიძლებელი. შეშასაც გვადლებენ. შვიდი კუბომეტრი არ ყოფნის, რა უნდა გააკეთო. ხანდახან ზამთარია იმითანაირუმა 20 გრადუს ამის არის ყინვა. უნდა შეიცვალოს კანონი. ასე რომ მოვიდნენ ახადა, რომ აიღეს ეს ტყეპარკი, რომ აიღეს, არა, მაშინა გვითხრეს რომ თქვენ უზრუნყოფილი იქნებით ყველანაირად. არავითარ უზრუნყოფა არა. სარი რომ მოჭრა ლობიოს რომ დაუჭო, იმაზე ჯარიმა არის. Şu kola perze carim var.